სამთავრობო პროგრამაში ხო არა მეუწერიათ არობის კანდიდატებს უს ხარამე საუბრობენ დარჩა შაბეთლება და ბევრ ჩვენი ასევე დარჩა შაბეთლება რომ თვითონ თავრობის კანდიდატებმა მინისტრობის კანდიდატებმა არ იცოდნენ რა ეწერა სამთავრობო პროგრამაში ამიტომ ჩვენ გვინდა საბოლოო პასუხი როგორ აპირებს ქართული ოცნება როგორ აპირებს პრემიერ მინისტრობის კანდიდატი იმ დანაპირების შესრულებას, რომელიც მან გააკეთა. ჩვენ ძალიან ბევრი შეკითხვა დაგვრჩა, პრინციპში პასუხები ძალიან ცოტა გვაქვს. ყველა სფეროში სადაც ვიდივართ, პასუხია რომ თუ ფული იქნება გავაკეთებთ, თუ დაფინანსება იქნება გავაკეთებთ, არ ვიცით პენსია რამდენი იქნება და იქნება თუ არა 220 ლარი ნამდვილად პენსია, არ ვიცით კრედიტებზე პროცენტი რამდენი იქნება, არ ვიცით როდიდან დაიწყება მოსახლეობა, არ ვიცით სოფლის პროექტი როდის დაიწყება. ასე რომ ძალიან ბევრი შეკითხვა გვაქვს და ალბათ პრემიერ-მინისტრის კანდიდატთან უფრო დეტალურ და კონკრეტულ პასუხებს მივიღებ ყველაფერ ამაზე. მთავარი კითხვები უკავშირდება იმ დაპირებებს, რომელიც ქართული ოცნების მხრიდან ისმოდა წინა საარჩევნო კამპანიის დროს და რომელიც უკავშირდება ჩვენი მოსახლეობის სოციალური და ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებას. სამწუხაროდ სამთავრობო პროგრამიდან პრაქტიკულად დამკრალია ყველა ციფრი, ყველა კონკრეტული დაპირება. ასევე სამწუხაროდ გუშინ საკომიტეტო მოსმენებზე ნათლად გამოჩნდა, რომ პრაქტიკულად არც ერთი მინისტრი არ იყო მზადე საუბრა კონკრეტულ თემებზე. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ დღეს პრემიერ-მინისტრის კანდიდატი მოახერხებს შეიტანოს მეტი სიცხადე და მოახერხებს განმარტოს და დააკონკრეტოს თუ რის გაკეთებას და როდის აპირებს ახალი თავრობა. უმცირესობას ექნება შეხვედრა პრემიერ-მინისტრის კანდიდატთან. კითხვები იქნება ბუნებრივი პროგრამიდან გამომდინარე, რომელიც ჰქონდა ქართულ ოცნებას, სადაც იყო საკმაოდ ბევრი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი დაპირება, იქნება სოციალური სფერო, იქნება ეკონომიკა, სოფლის მეურნეობა თუ კრედიტები თუ ასე შემდეგ პენსიების და სხვა.